Ozi, როგორ ხარ? მეტი ვერ გიტარ. როგორ ხარ? მე მშვენივრად ვარ, გზნობ თავს. ნამდვილად. ნაბახუსავზე იყავი, დიდი? არა, უბრალოდ ყველაფერი მოკიდა. ვაშა, ახლა უყურე როგორ უნდა გააკეთო მისალმა. აბაგისენთ. მიდი. მოგესალმებით. მოგესალმებით, მეგობრო. დიჟია ეს ბიჭი. მე რამდენი ფაში ნებდეს იცი უკვე. თავიდან რომ მოვედი, მივესალმე ხალხს რაღაცან მივედი და ჩემი ფიზას მის მაგავიდო აშკარად. ყარებთან დახვდა და ვაუ თუ რაღაცა. დაწყაბზნობდი აბა ქუსლებს და რა იქნებოდა. შეშინების შანსი როცა გაქვს ადამიანს არ უნდა გაუშვა ხელი ჯერ. მოკლედ, დღეს მე დალაშა ვიღებთ ვიდეოს. ძალიან საინტერესო ვიდეო დაიდება. და დღეს იდეაში ვიღებთ სამ ვიდეოს. ერთი ჩემი ვიდეო იქნება. ერთი იქნება ოზის ძალიან ბოროტი ვიდეო და მესამე იქნება ნინის ამ ყველაფრის ამსახველი ვიდეო. კი ბატონო, ძალიან საინტერესო ბლოგი გამოვა ჩემი აზრით, იმიტომ რომ დღეს ლაშამ უნდა მასწავლოს თან ერთი ფოკუსი. ფოკუსი. ფოკუსი, ხო. ფოკუსი, ფოკუსნიკა. ფოკუსი, ანუ ისე გამომივიდა ასტროლოგიას რომ ამობენ ხოლმე ასტრონომიის ნაწილი. იგი ბევრს შეიძლება, ამიტომ მარტო შენ არ ხარ, მათ შორის მეც თავიდან რომ შემოვედი ამ სპეციალს ფოკუსებს რომ ამბობდი, ანუ გული და მათ ვისაც გონიათ რომ სტუდენტებში ფოკუსი. მაგიკოსი არიყავი და ფოკუსნიკი იყავი. დღეს გვექნება რუბრიკა ფოკუსი იუთუბერთან, სადაც ჩვენი სტუმარი იქნება ნინი გვიენი. გამარჯობა. მოგესალმებით. როგორ ხარ, როგორ გზნობ თავს? ძალიან საინტერესო ვიდეო გამოვა ჩემი აზრით, იმიტომ რომ პირველ რიგში ვაკეთებ ასე თქვა, პირველ რიგში ვსწავლობ. ძალიან კარგი, საინტერესო. ახლა მოიღე ერთ-ერთი. ერთ-ერთი? ერთ-ერთი, ნამდვილად. ხაი. ახლა უნდა ეცადო ყველანაირად რა გამოვიცნო, მაგრამ მანამდე შენ უნდა ნახო ისე რომ ანუ მე არ გიყურებდი რა. მაქსიმალურად. ისე ნახე რომ ვერ დავიწყო. წლები მაგი დაზედადე რომ არ ქონდეს ამე ეჭე ხა. შეგიძლია რომ წარმოიდგინო ცოტა ხანი. ეს ადამიანი გოგოა? ფანტი ხანია ისო? მოკი პერს მოხმარებს. შეიძლება ითქვას. შეიძლება ითქვას. ანანოს აქვს ცოტა მოკი პერს, მაგრამ ასე რომ გამოიწვის მეთოდით რომ მივიდე, ჩემი აზრით მან წერია ნინი ვასილიშვილი. აჰა. მიგვანახება. დადა, ოჩა. თან დავასრულოთ უკვე ვიდეოს გადაღება. საბოლოო ჯამში ძალიან საინტერესო ვიდეო გამოვიდა. აღწერაში აუცილებლად დავტოვებ ლაშას ვიდეოს ლინკს და გადადეთ და ნახეთ აუცილებლად. კომენტარები და ლაიქებიც არ დაიშურეთ და გამოიწერეთ. რა სწორია. ოზის გამოიწერეთ აუცილებლად. ჯანდაბას გამოიწერეთ ხო ესეც? ხო, ჯანდაბას რა. აა, დინამიკა. ეხლა უთხარ ვიცი კამერას. დაიწყე. მეგობრებო, ახლა მოვჭით ვიდეოს გადაღებას, სადაც თუმად მოყვება ნინი ნინი და ახლა მე დაუზე ვიწყებ ვიდეოს გადაღებას და იმედი მაქვს 20-დანაც ასე გამიმართლებს, როგორც ლაშასთან. არ ქონდეს მაგის იმედი? როგორ არ გამიმართლებს? აუცილებლად გამიმართლებს. ახლა ოზის სიტყვა დაიჯერება ლაშა, რას ფიქრობ? დაიჯერება. ჩემამდე როგორც არის ინფორმაცია, ყოველგვარეთი შენაგებ და რატომ ძალიან მაინტერესებს. იმდენად კარგად გაარ თავი ჩემ დავალებასო. აუ, არ გამიკვირდება 20 დავალებას რომ მარტივა შეასრულო. მე ვფიქრობ, რომ ვერ შევასრულებ, იმიტომ რომ ტექნოლოგიებში ისე ვერ ვარ კოვი, როგორც ფოკუსებში, მაგრამ შე როგორც დამინდა, არ ამგონია 20 მას აგრეთ ამინდას. ხო, შეგამოიხსენე, ისე რომ ექსპოდაზე სიმიზა. პლუს მინუს არ არის, რომ 20 დაახლოა. აი, ეგრევე და შეგვიძლია. მოკლედ, არ ვიცი როგორ და რანაირად, მაგრამ წავაგე მე. მე ვიცი როგორ წავაგე, მაგრამ შეიძლება. ახლა მიწევს სრული შესრულება. და წარმოგიდგენ არ მაქვს რას მოიფიქრებს ეს? მე წავიც. არც იმანიც ის. ჩვენ ინტროვერტ ადამიანს ანუ ასეთი ცუდი დავალება რატომ აუფიქრე? ანუ რო ვიცოდი რომ ეგ იყო ეგეთი ხარ, მაგითო. ბოროტი. ისა პატარაკა. აი ეს გავანგრიე წინაზე მახსოვს რომ მოდიოდი. კარი, კარი. როგორ? ჩანტით. ჩანსაში. მაშინ არა. პირბადე გაიკეთე ოღონდ უბრალოდ რა დაგაკეთე. ახლა გამომიყვანეს და რაღაც კრინჯობები უნდა გამაკეთა ვინო. პურსასმენი მომცა. და ამისი მიცდებები უნდა აღასრულო. ლაშა, როგორ ფიქრობ, კაი გადაცემა გამოვა? არ ამგონი. არც ვერ. ანუ ეს მომენტი ალბათ საინტერესო იქნება, მაგრამ აი თვითონ გადაცემის თვითონ პროცესი როგორ დაამონტაჟებ ძალიან მაინტერესებს. მეც ამ ინტერესებს. თავი დავერო განწირული. რა იგრო ვაშე იყოს დამაინტერესებს როგორ დაამონტაჟებს ბატონი ოზი. თან მაინტერესებს იმათეიც როგორ გაუძლებს ვინც რეალურად ერკო ამ საკითხებში. ანუ ზოგიერთი კითხვა ქონდა ჩასმული ისეთი სადაც
სწორ პასუხს არეულებოდა სავარაუდო პასუხებში. მოვედით და ნელ-ნელა უნდა დავიწყოთ გადაღება. პირველი მოქმედება გითხარ. პირველი მოქმედება რა ჯერ უნდა დაგირეკო და უნდა უპასუხო და ეს კიდე ზევიდან იყო. ანუ პირველი დავალება შევასრულე და მარტო. პირველი დავალება არ შეგისრულებია ბოლომდე. ხო ანუ გოგოსთან მიდიო, ძაღს მოეფერეო და სახეზე მოეთათუნე გოგოსო. ხო და არ შევასრულე. მეორე დავალება ის იყო რომ ანუ ველოსიპედის ტიპი უნდა გამეჩერებინა და უნდა მეთქვა გამაკატავე თქო, ანუ უნდა გადავხტარიყავ. მე არ გამოჩდა უბრალოდ. თქო რა გამოვიდა. რა თქმა უნდა, ეხა დანკინში შედიო. და იკითხეო, ბიგმაკი გააქვთო თუ რაღაცო და ხინკალი დიდი ხანია მენიუში არ გაქვთო და რაღაც გოიგონები და არ ვარ ასე ცეფის. მოდი ოზი გაარი. მოდი ხო. ნახოთ ოზი როგორ გაარი. როლები შევცვალოთ მოდი და ოზი შენ მასწავლე მოდი. ან მაგალითი მომეცი უფრო სწორად. აი მაიტა ყურ. ოზი ნახოთ როგორ გაუძლებს ნინი ზიედის დავალს. ნახოთ. შეიძლება დაწესდეს ძალიან კარგი რაგუნდებიდან საინტერესო იყო. კი, ლაშა ძალიან კარგი იდეები აქვს. მეგრელი რაც გოგოები და ისეთ კისახით მე ყოველი გამაჩი პარა. რა კეს ის გოგო მე ხარ? აჰა შენ კოფე. არ მინდა შენ მიერთი გემბრი კოფე. არ შოვ. აი გადავა. რატო გამოგარჩი მე ცარს? ბიჭებო, კოფე არ გინდათ? ანუ არ ვსვამ. აი მე დავლები ისე ამ. გემრიელად. გინდა შეხა შემსრულებელი ენერგიას მოხდა. ისეთ დაბნეული სახით შევედი იმას სამგელი რომ ანუ იმენა ფიქრობ შეგონა სერიოზულად რომ ვაფშე სხვა სამყაროში ვიყავ. შოთა გემრიელი კოფეა, მინდა არ. ჩვენიერი. მარა ხაშურის ლიმონად სარჯობ. ხაშურის ლიმონად სარჯობ. არ ვაქ ხაშურის ლიმონადია ჩვენო კოკა-კოლა. რა ხალხი არის? რა ხალხი არისო? ხალხი არ არის ამ ხალხზე ამბობს. ხომ გადაიწერე რამდენიმე. ბუზერ. ჩემი ბლოგი უკვე დასასრულს მიუახლოვდა კი არა და დასრულდა ფაქტობრივად. და შენი ვიდეო ჩავარდა, იმიტომ რომ არა ასრულე რაღაცები. არა, არა, მე გეტყვის. იმიტომ ჩავარდა, რომ მე ვფიქრობ, რომ ამას ცოტა ორგანიზებული გადაგება შეიძლება. მოკლედ, დაგემშვიდობებით უკვე გამოიწერეთ ლაშას არხიც, ოზი სადღაც დაგვეკარგა აკერარი. ოზის არხიც იქნება აღწერაში. ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურეთ და ლაიქით აუცილებლად და კომენტარებით და ნახვამდის.